Musulmanul agresii să vă ugada arci. N-am de la te cuvânt să-mi cați. Țmina lui Dumnezeu. Și e ca da unul de zi de stole. De verare, ghebi. Da, cu ce bun, eu am văzut să arăt. Gada uitam metik. Ege igos. Da uitam khevandel. Madlova gmerts ro motiva. Gada uitam. Aghnishnavt, chven ak aghnishnavt sakartvelosh atkom ro po didi grandioz madametishneba da esats agetiatse un dagachenot da o agetsa gamisho rosha bagedisa. Thank you.
Da. Sul ახალი ფაქტი 2008 წელში როცა ცხინვალის ომში დაიღუპა ბევრი ახალგაზრდა რომელიც გახმოვანებული არის არის გახმოვანებული მოდი მე მინდა ვინაც ჩვენ სამშობლოს აი ამ დამოუკიდებელი საქართველოს ერთიანობას გამწიანებას აი მის მომავალს თავი შესწირა ყველა ის უნდა და მოგონება იყოს აი იმიჩებისა რომელმაც ექსი ალგები ალბათ და გიორგი აწუხელიძეს რომელიც აი 2008 წელში როცა ეს ბოლო ომი იყო თავისი სიტყვა თქვა თუ საქმე გააკეთა და ამათ გარდა ამათ გარდა კიდე არავინ არ იცის ალბათ ზუსტად დღევანდელი ჩვენი თავრობისა და ხელმწიფის პირობებში რამდენი იყო ვინ იყო ზუსტად მაგრამ ჩვენ ხო ვიცით ვინც იყო და რამდენი იყო მაგას მიშოთ პარაოს ვინაც საქართველოს ერთიანობას სამშობლოს ერთიანობას თავი შესწირა ყველათი ხსონა და მოგონება იყოს გიორგი აწუხელიძის თამამდობით ჩვენ წინაპრებში პირველი მსოფლიო ომი იყო მეორე მსოფლიო ომი იყო ბევრი ახსოვს ისტორიას და მოდი ყველათი ხსონა და მოგონება იყოს არ დავიწყება იყოს აი ამ ხალხისა რომელმაც ჩათვალა რომ საჭირო იყო რომ სამშობლოსთვის თავი დაედო და სხვა და ის და არაფერი არა ეხა ნი ესეც სონა იყოს ყველათი ვინაც სამშობლოს გაიხარე გაიხარე ღმერთს ყველა სულიაც ხოლოს აი მოვაყოლეთ ჩვენი წინაპრები ჩვენი წასულები ჩვენი სიმღერას ვახსენეთ წეღან ჩვენს დაბადებას უშქუნები ჩვენს დაბადებას უშქუნები არ მოხდიაო და აკეთული იქითო მაგრამ ეს გმირები როგორიც ზეზოგაფრინდაული იყო თავისმა დედამ გააჩინა ეს გმირები დედების გარეშე და დების გარეშე შეიძლება გმირები არც იყვნენ და მე მინდა რომ აი ამ გმირების დედების და დების სარგზო რომ მინდა დავლიო დღეს დღევანდელი აი ჩვენ ხალე გვახსენე და შეჭენდეთ მეტ გამოსავალი. მოა აი დოგიც დოგიც ხალხო აი მე მინდა რომ ქალბატონების სამიზნე დავლიოთ ხერ. გაუმარჯოს ქალბატონებს. იმ ქალბატონების ხსოვნა იყოს რომელთაც ჩვენი გმირი წინაპრები შვეს და აი ამ ქალბატონებს გაუმარჯოს რომელიც დღეს ჩვენ სახეზე არიან და რომელიც ჩვენი მომავლის ისტორიას შექმნია. 2012 დავაწეროთ. Yeah.
გამოიმართე წელში რაღაც მოიწინე შენ რაში ასაქმე Yeah.
Ma che cazzo! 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 Ma che cazzo!
Ai ce faci? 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 Ce fa